ნახე. In 200 meters, turn right. გამარჯობა მეგობრებო, გებრუნდებით ახალი შემოთავაზებით. ახლა მინდა გაჩვენოთ მიწისნაკვეთი კუმისში, რომელიც არის აი ასეთ არაჩვეულებრივ გარემოში. აი სააგარაკე თუნდაც საცხოვრებლად. აი ეს მიწისნაკვეთი ახლა რომელიც თქვენ წინაშე კადრში ჩანს. აქ არის 1100 კვადრატი და აი ამ მხარეს 1900 კვადრატული მეტრი მიწისნაკვეთები. მიწა არის ნოყიერი, ხეხილის მოსაყვანად არის არაჩვეულებრივი, არის ყველა კომუნიკაციებით, აი როგორც ხედავთ არის დასახლებაში, არაჩვეულებრივი ხედებით კუმისის ტბაზე. რაც ყველაზე მთავარია, ცენტრალურ გზასთანაც ძალიან ახლოა. ეხლა არ ვიცი რამდენად ჩანს კადრში, მინდა მივაახლოვო და გაჩვენოთ ცენტრალური სომხეთთან დამაკავშირებელი მაგისტრალი. აქედან გჭირდებათ მხოლოდ 3 წუთი, ფონიჭალიდან 15 წუთის გზა არის ნაკვეთთან მოსასვლელი. შემოსაზღვრულია აი ესეთი საინტერესო და არაჩვეულებრივი რელიეფით. აქ არ შეგაწუხებთ უამინდობა ქარი, ყუდრო, მშვენიერი დასახლება. დაინტერესების შემთხვევაში მოგწერეთ სოციალურ ქსელებში ან დაგვირეკეთ მითითებულ ნომერზე.